არია. ალბათ ლევან ჩვენ ნიკოლა გალევანჩ ხაიძეს საუბრობ და პირდაპირ ეთერში 8 წლის ქართველი მევიოლინე ქალაქ ვილნიუსში დააჯილდოვეს პატარა მარიამ ობლაშვილმა დვარიონასის სახელობის სახალგაზრდა მევიოლინისა და პიანისტთა მეცხრე საერთაშორისო კონკურსზე უმაღლესი ჯილდოს პირველი პრემია მოიპოვა პატარა მევიოლინე თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის მეორე კლასის მოსწავლეა. მარიამს არაერთ კონცერტსა და კონკურსში მიუღია მონაწილეობა და გაქვს გამარჯვებული მოპოვებული. მე დავხნიშნო, რომ საქართველოში ეს იყო პირველი პრეცედენტი, როდესაც 8 წლის მევიოლინემ საერთაშორისო კონკურსზე მიიღო მონაწილეობა. და ის რომ გავიმარჯვეთ პირველი ადგილი აიღოთ, ძალიან სასიყვარულოა ჩვენთვის. ძალიან დიდი ხელი შეგვიწყო, ძალიან დაგვეხმარა იმაში, რომ მოხვედრილიყავით ამ კონკურსზე. და კულტურის სამინისტროს და მინისტრ ბატონ ნიკა რურუას. ერთხელია რაც დაიწყე მეცადინეობა. ძალიან ყვასიონი და მასწავლებელი ძალიან ყვასიონი. ეს ჩემი მეორე კონკურსია. მანამდე ხელნების აკადემიის კონკურსში გავიმარჯვე. და კიდე მინდა რომ მიიღო მონაწილეობა კონკურსებში. კოსმოსის ინსტიტუტის მეჯლისი ამჯერად ორი იტალიელი დიზაინერის შემოქმედებას მიეწვა, სკაიპერელი და